ბორჯომში საქართველოს დამოუკიდებლობის დღესასწაულის ღონისძიებაში მონაწილეობა ადგილობრივმა ქორეოგრაფიულმა და ვოკალურმა ანსამბლებმა მიიღეს. შესრულდა ხალხური, ტრადიციული, ცეკვები და სიმღერები. ჩვენ ვასრულებთ ცეკვანარნას და მე ჩვენ ანსამბლს ქვია ანსამბლი სამეფო და მე ძალიან მიხარია რომ 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს გვაქვს კონცერტი და ყველას მიულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა. დღეს ჩვენ წარმოგგებით ბორჯომში სამი ცეკვით, ყაზბეგური, თუხამბაძე და თუშური და წარმატებას უსურვებთ მოდი ჩვენთან. ყოველი წლის 26 მაისს ეროვნული დღესასწაული აღინიშნება რუსეთის იმპერიისგან და საბჭოთა კავშირისგან სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის ნიშნად. ამჯერად საქართველოს დამოუკიდებლობის 32 წლისთავი იზეიმა. ღონისძიება ბორჯომში კოსტავას სახელობის ბაღში გაიმართა. სულია საქართველოს ულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. უსურვებ ჩვენს ქვეყანას მშვიდობასაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ასევე მინდა ჩვენი ქვეყნის მკვიდრ მოსახლეობას მიულოცოთ დღევანდელი დღე და ჩვენი გმირი წინაპრების და იმ გმირი ადამიანების დიდება ვთქვა, ვინც თავი შეწირა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, რომელმაც დღეს მოგვიტანეს დამოუკიდებლობა და დღეს აღნიშნავს ჩვენ დამოუკიდებლობის დღეს. დღეს ბორჯომის მუნიციპალიტეტი აღნიშნავს დღევანდელ დღეს ზეიმით ყავს კონცერტი. დამოუკიდებლობის დღეს გიროცავთ. საქართველოს მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დღეს საქართველოს ერთიანი და დამოუკიდებელია. რაღაც ისეთ განწყობა აქვს, რომ აი ვამოყობ ჩვენ საქართველოს. სულიად საქართველოს მოსახლეობას ულოცავთ დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს და უსურვებ, რომ სულ ესეთი იყოს დამოუკიდებლობის დღე შეინარჩუნონ და უსურვებ თავისუფლებას. და დღევანდელი ჩვენი დღის განწყობა არის შესანიშნავი და მინდა რომ უსურვებ მთლიანად საქართველოს 26 მაისს და მიულოცავთ დღევანდელი დღე. დღეს 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად საზეიმო ღონისძიებები გაიმართა თბილისსა და სხვა რეგიონებშიც.